ყველაფერი სიყვარულით და მოძრაობით იწყება. ეს რთული ჩანს, მაგრამ ყველაფერი მარტივდება, როდესაც გიყვარს. განათლებით IT სპეციალისტი ვარ. უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ სამსახურს ვეძებდი და შემთხვევით ვნახე ინტერნეტში თეკეტას შეთავაზება, სადაც სწავლებას და შემდეგ დასაქმებას ვთავაზობდნენ. მანქანები ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო ჩემს ცხოვრებაში. მამაჩემი ხელოსანი იყო და გარკვეულწილად მანქანებთან ყოველდღიური შეხება მქონდა. იმ პერიოდში უკვე დავინტერესდი მანქანის აგებულებით და ეს ამბავიც დაემთხვა. ამიტომ ბევრი არ მიფიქრია და ვეწვია თეკეტა აკადემიას. სწავლება არ იყო უბრალოდ თეორია. მასწავლიდნენ ადამიანები, რომლებმაც ეს ცოდნა საკუთარი გამოცდილებით დააგროვეს ყოველდღიურობაში. დღეს ელექტროობა დიაგნოსტიკის ინჟინერ-მექანიკოსი ვარ და იმ საქმეს ვაკეთებ, რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს და მაინტერესებს. ვამაყობ, რომ მოსწავლედან მასწავლებლად ვიქეცი და მრავალი დამწყები სპეციალისტის მაგალითად მოვიაზრები. ასევე ვატარებ კოლეგებისთვის ტრენინგებს, სადაც უზიარებ ჩემს დაგროვილ ცოდნას. აქ მხოლოდ სამსახური და საყვარელი საქმე არ მიპოვია. აქ შევიძინე მეგობრები და ჩამოვიყალიბე ჩემი ცხოვრების წესი. თეგეტა აკადემია ქმნის წარმატებას. შენი ახალი, ნამდვილი ცხოვრების დასაწყისი.